კულტურული ლანდშაფტი ნაგულისხმებია ლანდშაფტის გაფართოებული გაგებით, ესე ვთქვათ. სადაც იგულისხმება სოციალური ლანდშაფტიც. ესე იგი, არა მარტო ის მატერიალური გარემო, რაც ადამიანის გარშემოა, რაც მის საარსებო სივრცეს ქმნის, არამედ სოციალური ლანდშაფტიც. დაახლოებით იმდაბარად, როგორც ვამბობთ ხოლმე, ეთნიკური ლანდშაფტები, ან კიდევ დემოგრაფიული ლანდშაფტი, ხმარობთ ხოლმე ასეთ გაგებას. ამ თვალსაზრისით შეიძლება ლანდშაფტის ცნება აქამდე გავავრცოთ, რომ საერთოდ ვიგულისხმოთ ადამიანის ლოკალური საარსებო გარემო ამაში, რომელშიც ყველაფერი შევა. და ამ გარემოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანის ჩამოყალიბებისთვის, მისი იდენტობის შექმნისთვის, მისი განვითარებისთვის და ამ საქმეში დიდ როლს თამაშობს ქალაქგეგმარებელი, რომელიც აი სივრცეებს, ესე სოციალურ სივრცესაც და მატერიალურ სივრცესაც აფორმირებს. მას უკეთებს. მატერიალურ სივრცეს ცნობილია ქალაქშენებლური მეთოდებით, რომ სხვადასხვა ნაგებობების დაგეგმარებით და მათი განთავსებით. და სოციალურ გარემოს ქმნის სხვადასხვა გამოყენებების განთავსებით, ფუნქციების. ამ შენობებში არის გარკვეული ფუნქციები და ეს ფუნქციები თამაშობენ საზოგადოებრივ როლს. ზოგან საცხოვრებელია, ზოგან ოფისი ან მაღაზია და ეს ქმნის გარკვეულ სოციალურ ატმოსფეროს იმ ადგილას. ამდენად ქალაქგეგმარებელი ზრუნავს ერთზეც, მეორეზეც და ორივეს ფორმირებას აკეთებს, მოკლედ ორივეს ფორმირებაში იღებს მონაწილეობას. აი ამ თვალსაზრისით ლანდშაფტზე იქნება ლაპარაკი, როგორც ქალაქშენებლის, ქალაქგეგმარებლის სამუშაო ობიექტზე.